Sag ich doch mal, Mischa, dass dieser Schuss jetzt mit dieser da. Wie hat sich wieder die Dimarchus? Da. Ja. Wie kriegst du sie? Ja, sie. Was? Aber ich glaube, ich bin in Adamian, ich bin in Satisaris. In der Matschuris ist sie. Marcus Cina, Marcus Durda, Marcus Schengumi, Virepis. Da hat er mit Idee, es ist ein Schalibatz, da muss ich eine Ekklesie haben, schön das Samudrat, da, das ist ein Leblat, die Schmerz ist Horibis. Schön das hat schon ein Blatt. Ich bin, wo ist mir das, Sacharibba, da hat es, Upalma, Gankurna, შეპრობილიეთ ახალგაზრდა, როდესაც მამა მოუყვანა მაცხოვარს, ნუ ჯერ თხოვა, რომ შვილი ყავს ასეთ მდგომარეობაში, შეპყრობილი და რომ შეიპყრობს სული და აგდებსო და გორავსო და დოჟი გადმოდისო და ხანცერში ვარდება და ხანწყალში ვარდებაო და ცდილობთ გადავარჩინოთო, მაგრამ უფალმა კითხა რამდენი ხანია, როდიდან დაეწყო ესო და სიყრმით გამო. ეგ ეს არის ასაკი დაუცველი ბოროტისგან. თუ გამოუცდელია ცხოვრებით, ერ არ უღვაწია, ერ ეხლა იწყებს ცხოვრებას, ამიტომ ადვილია ესეთ ყმის ახალგაზრდის ჭაბუკის ცდუნება. Ადვილია, რომ უკეთური ადრი დაეუფლოს მას. Ну, ჩვენ თუ დღევანდელ დღეს გავიხსენებთ, ხედავთ ამდენი სასტურია დაგებული ახალგაზრდებისთვის, რომ ცხოვრებით გამოცდილი არიან და გონიათ, რომ რაღაცა გაიგეს ახალი და ამ დროს ეს ახალი ისევ ძველი გველის მონაგონი არის რაღაცა, ახალი ხრიკი, რომ მოხიბლოს და აცდუნოს და დაღუპოს. აი ეს განაუფალმა არ იცოდა როდიდან იყო, მაგრამ ჩვენთვის სიტყვა ეს, რომ ჩვენ ამ ასაკში ხოლმე ვერ ვიცავთ ბავშვებს. მახსენდება ერთ სკოლაში წლების წინ თხოვეს შეხვედრა მასობდა უფროს კლასელებთან და მშაობრის შემდეგ რათა კითხო პასუხისთვის გადავედი ჩვენ და ერთ-ერთმა ბავშვმა, ალბათ მეათე მეთერთმეტე კლასის მოსწავლეები იყვნენ, კითხა, რომ თქვენო რას ფიქრობთ ჩვენზე? ანუ ხო იცით, ასაკში შესული ადამიანები ახალგაზრდებს სულ რაღაცა ჭკვას არიგებენ და უნდა თქვენ ჩვენო თქვენზე უკეთესები ვიყავდა, თქვენ კიდე ეხლა ესე ვერ ახართო და ეხლა იმუნას ესე ღიმილით კითხა, თქვენო რას ფიქრობთ ჩვენზეო? დავფიქრდი და მითხრა და მესოდებით მეთქი. კომპიუტერა ქოქსი სასწდიო. ჩვენ ვეღარ გიცავთ. იმდენი სასწური შემოდა ქვეყანას, ჩვენ ვეღარ გიცავთ მეთქი და უფალს ვევედრებით, უფალმ დაგისა თქვენ. მართლა ის მძიმე დრო არის. რაც გამრავლება ბოროტებისა, ცოდვისა, უჟლოებისა, საცდურისა, ქვეყანაზე ყველა მხრივ ხდება, ყველა სახით, ყველანაირად, რომ გასაგებია ყველა ადამიანში დაცემული ბუნების გამო მიდეკილე ცოდვისაკენ, მაგრამ აი ეს გამრავლება, ის კი არა მეტი ხდება, ცოდები იყო ადრეს, ეხლაც და კიდე იქნება, მაგრამ ხდება ცოდვის დაკანონება. აი ეს არის გაუგებარი, ესეთი არ ყოფილა. უცეთ ხდება ცოდვის ტირაჟირება ყველა საშუალებით, ტელევიზია ექნება, ინტერნეტი ექნება, ესეთი რამე არ ყოფილა. აი ეს ჟამი არის. და ჩვენთვის ეს საკითხავი დღევანდელი არის მაგალითი, თუ როგორ შეიძლება დავახციო თავი ამას და უფალმა უთხრა, რომ თუ გწამსო, რომ განიკურნებაო, მაშინ განკურნება. ანუ უფალს განა არ შეუძლია, მაგრამ
მამის გარეში განკურნოს. მაგრამ ის შვილი ხო ისე მამასთან უნდა იყოს, მეტო მამასთან მონაწილე უნდა იყოს კურნებისა, თანხმობით, მორჩილებით. Da, ona tuk tsamso, shesadlebelia omis gankurneba da tsamso. Da meres tkhova sheetsia chemurtsunoebaso. Tegi zogadat chem tsams, magram mere mikhda ro mama rom es rtsmena rom tsmos aqs arari sakmaresi. Zogadat ro gmerti aris, amaze motskhnelso ეს მაქსას სამს მეტი არისო. იცისო, ძრწისო, მაგრამ ვერ შეინანებსო. ზოგადი, ასეთი ჩვენი წმინდა რომ მეტი არის, არ არის საკმარისი. ამიტომაც მამა თქვა რომ შეეწე შემურწმუნებას, თვითონ იგზა რომ მის რწმენა არ იყოს საკმარისი შვილის განსაკუთრებულად, თორემ რატომ მოიყვანდა მოწაფეებთან, თვითონ რა ითხოვდა და უფალი შეუსრულებდა, მაგრამ განა არ ითხოვდა, მაგრამ ვერ ყურნავდა. ვერც მოწაფეებმა ვერ განკურნეს და უფალთან მოიყვანა. და შეეწირ შემურწმუნოებასო და მაშინ უფალმა განაგდო ბოლოდის უფლისგან. ნიშანდობლივ ერთი რამ, რომ ოდესაც უფალი მიმოახლოვდა ამ ჭაბუკს, უკვე განიზახა მისი განკურნება, ანუ განდევნა ბორცულისა და დაიწყო გოროა, გოროავდა და დოლოჟი გადმოდიოდაო. ანუ განა სხვადასხვა არ ყოფილა, მამამ ხო იგივე თქვა, მაგრამ ამჯერად ეშმაკი გორავს იმ პრინციპს, რომ უფალი განდევნის მას ამ ჭაბუკისაგან. ის კარგავს სამკვიდრებელს და ამ გორვით კიდე უნდა გამოურჩეთ აი ეს ძალა ამაზე, რომ აი ხედავე მე მომორჩილებავ და შენ რა შეგძლიაო. და უფალმა ერთი სიტყვით განაგდო ბოლოდი მისგან და მკვდარივით ეგდო ეს ჭაბუკი. და ეგუნათ რომ მოკვდა, იმდენად შესისხორცებული იყო ბოლოდის სული მის ადამიანურ სულთან, რომ მისი განშორება თითქოს მთელი ძალა წაართვა. მთელი მისი ადამიანური ძალები უკეთურის მონობაში იყო. როგორც კი განეშორთური დაუმოძურდა, რომ ღვთის მადლის ძალა არ ქონდა მას. და უფალმა მოკიდა ხელი და აყენა ადექი. და მის ეს ძალა და გახსოვთ მოწაფეებმა კითხეს მერე და ჩვენ რატო ვერ შევძლითო განკურნებო? ეს ბოროტის სული ხოთ ლოცითა და მარხვით განიდევნებაო. რა მოცხო და ლოცულობდნენ, არ მარხულობდნენ. პირაშეკველია ლოცულობ და მარხვით, მაგრამ უფალი აღმატებულ ლოცას ამბობს, აღმატებულ მარხვას ამბობს, რომ ძალას აძლევს ადამიანს ბოროტებას ძლევისა. ეს მარხვა და ლოცვა ღვთის მიერ არის, ღვთის ძალით შეუძლია. ანუ ლოცვა, რომელიც შენ უფალთან გაკავშირებს და ღვთის მადლის მომნიჭებელია შენ და მარხვა, რომელიც სიყვარულით, სათნოებით, მორჩილებით ხდება და სიხარულით ხდება, ისი ძალის მომნიჭებელია და მარხვა ძლევა საკუთარ უნებებზე. ლოცვა ხიდია უფლისაკენ. აი ამ ლოცვაზე და ამ მარხვაზე უბრალო უფალი, თორემ წესად შესრულება მარხვისა ვერმა ვიცით, წესად ლოცვების დაკითხვა ვერმა ვიცით, მაგრამ უფალი აღმატებულ ლოცვას და აღმატებულ მარხვაზე ამბობს. ესე იგი, თუ ადამიანი ეკლესიურია, მორწმუნეა, მაგრამ ყოველდღიურად ფესტივალს ასრულებს, მაგრამ ვერ გზნობს უკმარისობას მისი ლოცვის და ვერ გზნობს უკმარისობას მისი მარხვის. რის უკმარისობას? ფოყოთ აიკითხა, მთელი დილის ლოცვები და დიოტმის ლოცვები, კანონები, ფსალმონის, დაუჯდომელი წაიკითხა, პარაკლისი. ესე იგი, რაღაცა კიდე თუ ეს არა განცდა, რომ რასანთა
ნაკულია მისი ლოცვა, მაშინ არც ისო არ ექნება. თუ მაყოფილი იმით, რომ მან ყველაფერი წაიკითხა, ესე იგი ის ლოცვა არ იყო. ჭეშმარიტი ლოცვა ადამიანს სინანულს გზის, განსას ვიცა ცოდვათა და ვედრებას უფლისგან განწმედისა და შეწევნისა და დაცვისა. აი ეს შინაგანი მდგომარეობა ადამიანისა არის მნიშვნელოვანი. და მაშინ თვითონ კი არა, ღვთის მადლი მოქმედებს მასში და მის მიერ, და ღვთის მადლით იკურნება სხვა ადამიანი. მის მოვალ სათხოვნელ სამდებლოდ. ესე იგი, მოციქულები უფლის გვერდით იყვნენ, დადიოდნენ, მაგრამ როგორც ჩანს, ეს მადლი ჯერ კიდევ არ მიუღიათ. ჯერ კიდევ ჰქონდათ რაღაცა კითხვები, ჯერ რაღაცა არ ესმოდათ. ხანდახან ეწინააღმდეგებოდნენ უფასოდ პეტრე მოციქული არაერთ გზის ეწინააღმდეგებოდნენ სიტყვას. ესე იგი, მათ ჯერ კიდევ სრული ერთობა უფალთან არ ჰქონდათ, თუმცა სამდათ, უყვარდათ, მოყვებოდნენ, მაგრამ ბოლომდე ხედავთ არ ემორჩილებოდნენ. პეტრემ უთხრა, როცა აღიარა მაცხოვრი, შეხა ზედზეხტის ცხოვრისა, მოშეშოფლათო. მეორე წამს ეუბნება, რომ არ გვინდა ეს ჯვარცა, სიკვდილი. კარგათავართ ვიყოთ, კარგათ. ანუ შენ კი ხარ კარგათ, მაგრამ დანარჩენ ადამიანები როგორ არიან? შენ კარგათ ხარ, სანამ მე შენთანა ვარ. როცა არ ვიქნები, მაშინ როგორ ვიქნები? და უფალი ეუბნება კაცრად, რადგან შეეწინადიო ღვთის სიტყვას და ღვთის განგებას. განვეთ ჩემგან სატანა, საცდურ ჩემთან ხარო. ან თუ კაცისას განიზახავ, არა ღვთისასო. აი უცა ჩვენ შინაგანად რაღაცად ღვთის საწინააღმდეგოდ ფიქროთ, ვიქცევით, აკეთებთ. სადი უკვე მადლი ღვთისა ჩვენში მაშინ არ მოქმედებს. განშორებული ვართ. ასევე ხედვნის სეურობის ბოლოს, როდესაც უფალმა თქვა, რომ ყველანი დამტოვებთო, რა თქვა პეტრემ, ყველა რედაქტორს, მე შენ რედაქტორ, მე შენთვის მოკვდები, შენ ჩემთვის მოკვდებიო. ამაღამ მამლის ყივილამდე სამჯერ უარყოფ მე. რატო? თუ თავის ძალას იყო დაჯერებული და ეგონა, თვითონ შეეძლო და ღვთის გარეშე იმას არაფერი არ შეეძლო და ეს დაინახა პეტრემ. როცა სამგზის უარყო ქრისტე და დაინახა ამბოს უფალი და გაახშენდა და ტირო დამწარეთო. მთელი ცხოვრება ტიროდა მე. თუმცა უფალმა შეუნდა და მოციქულთა თავად დაადგინა. აი ასე არის ჩვენი ლოცვა და ჩვენი მარხვა. თუ ჩვენ კმაყოფილი ვარ ჩვენი ლოცვით და მარხვით, არა რაოდენობით, არამედ შინაგანი ჩვენი მდგომარეობით. და რაში გქონდეს მარხვა? მარტო ისე, რომ რაღაცას არ ვჭამთ. არ ჭამა რაღაცის თუ რაღაცის ჭამა, ეს არის აი ნუ ცირედია, ვთქვათ, ერთ-ერთი საწყისი ფორმა მარხვისა. თუ ჩვენ არ განვიკითხავთ, თუ ჩვენ არ დრპინავთ, თუ ჩვენ პატიობთ, ეს არის შინაგანი მარხვა. ამაზეა ფიქრი. და მარხვის დრო, აი ეს დადგენილი ეკლესიაში, ეს დღეები უთხრად პარასკევი, დიდი მარხვა, შობის მარხვა, ეს არის გასახსენებლად ჩვენი შინაგანი მდგომარეობისა, რომ ვიცოდეთ რეალურად ჩვენ სადა ვართ. წესებს ვაშურებდნენ, წესებს ძველი აღთებს ჭიგნობრები და ფარისები გასრულებდნენ, მაგრამ ქრისტე ვერ მიიღეს, მეტიც უარყვეს და გაიმეტეს სასიკვდილოდ. ასე რომ ეს ჩვენი შინაგანი ცხოვრება მთავარი და ეს სულიერი მარხვაც მართებს და ლოცვა ჩვენი მარტო სიტყვის თქმა არ უნდა იყოს. მაგრამ რამდენად შესაძლებელია? არა, შთაგონება არა, ილუზიები, ოცნებები არა. ეს დაღუპული, ეს ხიბლის გზა არის. ასე როგორ ხა უნდა ლოცვა ჩვენ?
რამდენიც ადამიანი წმინდება, იმდენად ლოცვა ძლიერდება, იმდენად მარხოთ მისი ხდება სულიერი. როგორ იწმინდება ადამიანი? რით იწმინდება? სინანულითაც, სიწმინდეთა შეხებითაც და ზიარებითაც. და არამედ თვისაცოდ განსით, არამედ სხვების პატიებით. როდესაც ის საქმით ასრულებს, როდესაც უფალი გვასწავლის ჩვენ. იმდენად მაშინ იწმინდება და მაშინ ლოცვა ძლიერდება, მაშინ მარხვა ჭეშმარიტია და სულიერია. აი ეს არის ჩვენი ცხოვრების გზა. მე თან დავუსვით, გავკითხოთ და ღვთის მადლი გეტევთ თქვენ და სულიერ საქართველოს.